გამოსალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევა და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია ფაოს კვლევის მიხედვით ველზე მომუშავე ვეტერინარების საშუალო ასაკი 95-60 წელია. დაახლოებით 7 წელში ამავე კვლევის მიხედვით ვეტერინარების მკვეთრი სიმცირე იქნება. ამის მიზეზი კი ის არის, რომ ის ვინც ახლა დაახლოებით 95-60 წლისა 10 წელიწადში საპენსიო ასაკში იქნება, ხოლო ახალგაზრდა ვეტერინარებს ცხოვრებთან მუშაობის სურვილი არ აქვთ. სახარბიელო მდგომარეობა არც რეგიონშია, აქ 250-მდე სოფელს 10 ვეტერინარი ექიმი ემსახურება და პერიოდულად 74 ვეტერინართან ხელშეკრულებები ფორმდება. დღეს ჩვენ ვეტერინარიის პრობლემების შესახებ ვისაუბრებთ, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სურსათის ეროვნული სააგენტო სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართველოს უფროსი ლია ბექაური. მოგესალმებით ქალბატონო ლია. ლია და სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის წარმომადგენელი ზურა სადათიერაშვილი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ქალბატონო ლია, პირველ რიგში რაც მინდა გკითხოთ, გასაგებია რომ პერიოდულად ფორმდება ხელშეკრულებების საჭიროების მიხედვით, თუმცა ხა გვაინტერესებს ის 10 ვეტერინარი ექიმი, რომელიც არის სახელმწიფოს სამსახურში, კონკრეტულად რა შედის მათ მოვალეობებში და რამდენად წვდებიან ისინი მათზე დაკისრებული მოვალეობების შესრულებას? ანუ ჩვენ სამართველოში, სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ სამართველოში არის დასაქმებული 10 სახელმწიფო ვეტერინარი. და რადგან ჩვენ ვახორციელებთ პროგრამას, სახელმწიფო პროგრამას ცხოველთა ჯანმრთელობის დაცვა და იდენტიფიკაცია რეგისტრაცია, ანუ ამ საქმეზე უშუალოდ ვაქცინაციისათვის და იდენტიფიკაციისთვის ჩვენ ვაფორმებთ კიდე ხელშეკრულებებს. ანუ ცხოველთა ჯანმრთელობის დაცვა და რეგისტრაცია, იდენტიფიკაცია რა შედის ამ პროგრამაში? როგორც იცით, ჩვენ მუშაობთ ასეთ დაავადებებზე, რომელიც არიან ან საერთო ადამიანისთვის და ცხოველებისთვის, ან ასეთი დაავადება, რომელიც დიდ ეკონომიკურ ზარალს შეუძლია რომ მიაყენოს, ანუ ფერმერს. ყველა დაავადებაზე არ მუშაობთ, ბუნებრივია. ეს დაავადებები, როგორც ჯილეხი, ცოფი, თურქული, კიდე წრულფეხა პირუტყვის ჭირი, ბრუცელიოზე ვაქცინაცია მსხვილფეხა პირუტყვის და აგრეთვე წელს გვექნება კიდე წრულფეხა პირუტყვის ვაქცინაცია. უშუალოდ ამ საქმიანობაზე ჩვენ ვაფორმებთ ხელშეკრულებას. და ყველა 6 მუნიციპალიტეტში ჩვენთან დასაქმებულია 74 ვეტერინარი. აგრეთვე ჩვენ რეგიონში 4 სასაკლაო, ცხოველთა სასაკლაო და 4-ვე სასაკლაოზე მუშაობს ვეტერინარი, რომელიც არის ჩვენს მიერ, ანუ ჩვენი უცხების მიერ, სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ აყვანილი ხელშეკრულებით, რომელიც ამოწმებს ცხოველს, სანამ ეს ცხოველი დაიკულება, ანუ კლინიკურად ამოწმებს და მერე დაგვლის შემდგომ. დიახ, ქალბატონია, უშუალოდ 10 ვეტერინარ ექიმს რა ევალება? ანუ ესე ადამიანები არიან, რომლებიც მუდმივად მუშაობენ და ისინი არიან ისინი, რომელთანაც ხელშეკრულება ფორმდება პერიოდულად საჭიროებისამებრ, ხომ? რა შედის მათ მოვალეობაში? დიახ. ზუსტად კოორდინაცია ამ სახელმწიფო პროგრამების, მონიტორინგი ცხოველთა ჯანმრთელობაზე. დიახ. აგრეთვე კიდე მონიტორინგი სასაკლაოებზე. და კიდე როგორც გითხარი, ჩვენ გვაქვს კიდე შეტყობინებები, ანუ თუ არის ცხოველთა დაავადება, კი, ასეთი რაღაცეები და კიდე უამრავი ყოველდღიური სამუშაო, სადეზინფექციო სამუშაოებსაც ასრულებენ, როცა არის ცხოველთა დაცემა. და კიდე გადასარეგ ტრასებზე მონიტორინგი, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ რეგიონში უამრავი საკმაოდ ბევრი სამუშაოა ვეტერინარებს, დიახ, სოფლები. სახელმწიფო ვეტერინარებს დიახ ლაპარაკი, კვალიფიციურებს ლაპარაკი, რომლებსაც შეუძლიათ დასვან დიაგნოზი, განსაზღვრონ რა სჭირდება ცხოველს და ასე შემდეგ, თუმცა ყავს სამწუხაროდ მხოლოდ 10 სახელმწიფო ვეტერინარი. გასაგებია კიდევ ერთხელ ვუსვამხას, რომ პერიოდულად იმ სხვადასხვა ღონისძიებებში სხვებთანაც ფორმდება ხელშეკრულება, თუმცა ის ვინც მუდმივად ამ სამსახურში და ვისაც საკმარისი კვალიფიკაცია აქვს, მხოლოდ 10 ადამიანია. როგორ ფიქრობთ, რეალურად რა სირთულეს ქმნის ეს ისეთი რეგიონისთვის, როგორიც სამცხე-ჯავახეთი და სადაც მეცხოველეობა საკმაოდ წამყვანი დარგია? არა მარტო მეცხოველეობაზე ელაპარაკი, ჩვენ ამასთან ერთად ვართ სასაზღვრო რაიონი და საკმაოდ დიდია შეხება მეზობელ სახელმწიფოებთან, საიდანაც არის შესაძლებელი რომ გადავიდეს არ დავდე.
აქ ორი თემა რა გასამიჯნით საკმაოდ, რა უნდა სახელმწიფოს და საბოლოო ჯამში რა უნდა ბაზარს. რას გულისხმობთ? არ შეიძლება ყველა ვეტერინარი იყოს სახელმწიფო ვეტერინარი, ხო? ეხლა რამდენი რამე უნდა იყოს თავის თავზე, ეს ელემენტარული თემა. მეორე თემა არის სოფსტუნება, არის ჩვეული ბიზნესი, ხო? ვინც ადამიანი ის ვინც ინახავს ფერმას, ის მე რო მკითხო ვალდებულია მიხედოს თავის საქონელს და მის ჯანმრთელობაზე იზრუნოს და ეს არ არის აუცილებლად სახელმწიფოს მისაღები. ჩვენ ქვეყანაში არ მოხდა კერძო ვეტერინარული სექტორის ჩამოყალიბება. რატომ? აი სწორედ მაგიტომ ვერ გაპეულა, იმიტომ ხან სახელმწიფო იღებს თავის თავზე ამ საქმეს, ხან არიღებს კერძო სექტორი. იყო პერიოდი არიღებდნენ, აი მოიხსენება 90-იან წლებში საერთოდ არ არსებობდა მოშლილი იყო, მე ერთი პერიოდი სახელმწიფომ ჩათვალა რომ მხოლოდ და მხოლოდ რამდენიმე დაავადება იქნებოდა მის პრიორიტეტი, რაც ასე ვთქვათ, ლიამ როგორც აღნიშნა, არის საერთო ადამიანისთვის და ცხოველისთვის და პლუს რაღაც და პლუს ახლა შემდეგ ახლა მოხდა უკვე კიდევ უფრო გაფართოება და რეალურად რომ შეხედოთ ამ ადამიანების სამუშაოს, არიან კატასტროფულ სიტუაციაში. ანუ დღე და რამე მუშაობენ. დღე და რამე საქმე აქვთ. ერთავდება ერთი პროგრამა, იწყება მეორე და ასე შემდეგ. დიახ, თუმცა ხა ჩვენ ვესაუბრეთ ერთ-ერთ მათგანს, ბატონ ანზორს ჩიტაშვილს, რომელიც გუყობა, რომ 16 სოფელზე აქვს რეალურად პასუხისმგებლობა აღებული და ხშირად ის სოფლიდან სოფლამდე მისვლასაც ვერ ასწრებს. ხო, ხა ყველა სოფელი ხომ ზოგი ხო, ხო, არ მინდა გითხრათ, რა უცხელი რეალურად არ ჩება. იდენტიფიცირება შედის ამ საქმეში, ანუ როგორც გიბადება ახალით დავუშვათ ხმოვანს. ხო ხდება იდენტიფიცირება, ბირკა, მოაცრა და ასე შემდეგ. რეალურად აი რომ უბრალოდ რაღაც დონეზე შეხება მქონია მათთან, ანუ ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციაში მუშაობდი, რომელიც სწორედ ვეტერინარის განვითარებას და მეცხოველეობაზე აი ენ რაოდენობა მასალას ამუშავებენ, ჯერ მაგ ხელში რაც გადის 10 რა ხომ მე მონიტორინგი ამ ყველაფრის, მე რა ვაქცინაციის დარეგ და არის არ ვიცი. და ნუ ჩემი აზრი არის ის, რომ ვეტერინარი რო პოპულარულ გახდეს, უნდა იყოს პირველი შემოსავლიანი. დიახ, აი აუცილებლად ვილაპარაკეთ ამ თემაზე, ჯერ ისევ მინდა რომ დავუბრუნდეთ იმ საკითხს, რომ ქალბატონელია, ვიდრე ვილაპარაკებთ იმაზე, დავუშვათ რატომ უნდა იყოს ვეტერინარია პოპულარული და რა შეიძლება რომ გააკეთოს ამისთვის სახელმწიფო კერძო სექტორმა და ასე შემდეგ. ვეტერინარის მნიშვნელობა არის ძალიან დიდი, იგივე ფერმებში, საქონლის სადგომებში, მანამდე ვიდრე თუნდაც დაიკვლება ცხოველი, ვიდრე ის ბაზარში მივა და თუნდაც ვიდრე სასაკლაოზე შევა, იმიტომ რომ იქ ტარდება რაღაცა რიგი მაცრების, სამკურნალო პროცესები და ასე შემდეგ, ხომ? ძალიან ხშირად ყოფილა შემთხვევა, როცა ჩვენც მასალების მომზადების დროს დაგვიფიქსირებია ეს და თქვენი სამსახურის თანამშრომლებისგანაც ყოფილა რაღაცა, ესე ვთქვათ, ჩივილი ერთგვარი, რომ მოსახლეობა შეიძლება არ უცხადებს ნდობას კონკრეტულ ვეტერინარს, ან არ უნდა რომ მისი საქონელი აცრას და ასე შემდეგ. ამ ხრივ რამდენად ექმნებათ ვეტერინარებს მუშაობის პროცესში სირთულე? ანუ ერთია რომ არ ყავს ვეტერინარები, მაგრამ ვიც ყავს, მათ რამდენად ეწყობათ ხელი საზოგადოების მხრიდან მუშაობის პროცესში? იცით რა შეასაქმე ჩვენ, როცა მუშაობთ ანუ სავალდებულო ვაქცინაციაზე და ჩვენი ვეტერინარები მიდიან მოსახლესთან, ძალიან შეიათობა რომ გითხრა ნუ არის. აი თითქმის არ არის ასეთი შემთხვევა. და ჩვენ გვქონდა რამდენიმე შემთხვევა. აი ძალიან შეიათობა, ნუ არის ასეთი პიროვნება, რომელიც ამბობს მაგალითად რომ არ მინდა ეს ვაქცინაცია და მე ვარწმუნებთ რომ ეს აუცილებელი, იმიტომ რომ ეს დაავადება საშიში, ანუ ეს ერთეული შემთხვევები. აი რამდენი ხანი ჩვენ მუშაობთ არასდროს თითქმის არ არის ასეთი რაღაცა რომ უარი გითხრა. დიახ, რა თქმა უნდა, მინდა გვესაუბროთ იმის შესახებაც, რა მნიშვნელობა აქვს ცხოველის სწორად მკურნალობას, ანუ მას შეიძლება გაუკეთეს რაღაცა დაავადების ქონის შემთხვევაში, რიგი დაუშვათ ანტიბიოტიკები და ასე შემდეგ და უნდა ვიცოდეთ შემდეგ მისი დაუშვათ ხორცი, შეიძლება თუ არა რომ დაუშვათ საკვებად გამოვიყენოთ. რა მნიშვნელობა აქვს აი ამ თვალსაზრისით სურსათის უგნებლობის თვალსაზრისით ვეტერინარების მუშაობას სოფლებში? რა თქმა უნდა, ის ძალიან აუცილებელია, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში თვითონ ფერმერი ანუ თვითონ არ დაგვირეკავს, არც მიმართავს ვეტერინარს, კერძო ვეტერინარს და თვითონ აკეთებს რაღაცა манипуляციას, იყიდის ანტიბიოტიკს, გაუკეთებს, ეს ხო მიუღებელია. მით უმეტეს ჩვენ ახლა გვაქვს სხვადასხვანაირი კვლევები რძის გადამამუშავებელ ქარხნებშიც, ჩვენც ანუ იქ ამ ცხოველის რძე ხო გროვდება, ასეთი კვლევა რომ ანტიბიოტიკების არსებობა რძეში, რასაც არ არის მიღებული, ანუ ეს არის აკრძალულია.
და ხშირ შემთხვევაში აი თქვენ როგორც მითხარით, ფერმერი თვითონ არ მიმართავს ვეტერინარს და აკეთებს რაღაცა მანიპულაციას. რა შემდეგ უკვე სახიფათოა ადამიანის ჯანმრთელობისთვის. ესეც დაუშვებელია, რომ ცხოველი, რომელიც მაგალითად გაუკეთეს ანტიბიოტიკი, არ შეიძლება მაგისი დაკვლა. ვაქცინაციის მერე დაყოვნების პერიოდი აუცილებლად უნდა იყოს, განსაზღვრული უნდა დაეცვან ეს პერიოდი. უამრავი ნიუანსები ამ შემთხვევაში არის და ხშირ შემთხვევაში ფერმერი უნდა მიმართოს, თვითონ კი არ უნდა გააკეთოს რაღაცა მკურნალი, უნდა მიმართოს ვეტერინარს. კი, ვეტერინარს. ზურა, ჩვენ უკვე ვთქვით და გამეორდები, რომ 10 სახელმწიფო ვეტერინარი ყავს და ვეტერინარი ყავს და ასევე გადაცემის დასაწყისში აღნიშნა, რომ მათი საშუალოა სეკერის 55-60 წელი. ვიცით, რომ ახალგაზრდები ჩვენთან რეგიონში, კოლეჯ ოპიზარში ამთავრებენ ამ მიმართულებას, თუმცა მათ არ აქვთ სახელმწიფო დიპლომი, ანუ გულისხმობ იმას, რომ ისინი არ არიან ექიმი ვეტერინარები, დიახ, და მათ არ აქვთ იმისი უფლება და კომპეტენცია, რომ დაუშვათ დასვან დიაგნოზი და დაწერონ რეცეპტი, რის მიხედვით შეიძლება რომ ნებისმიერ მაცხოვრმა იმკურნალოს, ხომ? ჩვენთან უნივერსიტეტში ჯერჯერობით ეს მიმართულება არ არის. ვიცით მოცემულობა, რომ უმრავლესობა ვეტერინარების არის 55-60 წლის. როგორ წარმოგიდგენიათ რეგიონში დაახლოებით 10 წლის შემდეგ გამიმართულებით შექმნილი მდგომარეობა? სადამდე მივართ, როგორ ფიქრობთ? საულამო, ეხაც პრობლემულია სიტუაცია. ამ წუთასაც ვინც არის ვეტერინარები დიპლომიანები, ბევრი შეშვებულია ზოგადად ამ საქმეში. აღარ მუშაობენ ამ განხრით და რაღაც სხვა ბიზნესებში არიან და სხვა საქმეს არიან მიდებული. ხო, ნუ გადაწყვეტა ეს სახელმწიფოს რეგულაციებზეა, რაღაცა უნდა ვიღაცა უნდა აღიაროს სახელმწიფომ, ალბათ იგივე კოლეჯში დამთავრებულებს რაღაც ის უფლება უნდა მისცეს სხვა გზარეკა. დიახ, თუმცა თუ იმათ არ აქვს შესაბამისი კვალიფიკაცია და კვალიფიკაცია საუნჯამში იგეთანმა, მაგრამ არ შესაძლებელია ტრენინგებით ასე თუ კურსები გაკეთდეს. კვალიფიკაციის ამაღლება გულისხმობთ, ხო? ეხლა ბევრი დიპლომიანი ვეტერინარი შეიძლება არაფერს წარმოადგენდეს, ხოლია დამეთანხმებით. ბევრს არ დიპლომი და არაფერს. მაგრამ ისეც არის, რომ აი ჩვენი კოლეჯი, ახალციხის კოლეჯი, ოპიზარი ძალიან ბევრი კურს დამთავრებულია ჩვენთან არის დასაქმებული. 38 მე ალბათ არ მეშლება ციფრი, 38-ია მათი კურს დამთავრებული დასაქმებული. ანუ რეალურად გეშველებათ, ხო, გეხმარებათ. ანუ ეს 74 პიროვნება, რომელიც ჩვენთან არის დასაქმებული, რაღაცა წილი, გარკვეული წილი არის ოპიზარის კურს დამთავრებული, როგორც ტექნიკოსი მუშაობს ჩვენთან. დიახ, აქ ესენი არიან უფრო ახალგაზრდები. დიახ, დიახ. აქ ასაც ძალიან დიდი აქცენტი კეთდება. აი ძალიან საინტერესოა, ამ ახალგაზრდებს რამდენად აქვთ მაგალითად სასაკლავებზე მუშაობის სურვილი, იმიტომ რომ კვლევაში ერთ-ერთი რაზეც ხაზი გაესვა, ის იყო ის, რომ არ უნდა მათ ცხოველებთან მუშაობა, იგივე ფერმებში, საქონლის სადგომებში, სასაკლავებზე, მათ უნდა მხოლოდ კლინიკებში დავშვათ, იგივე კატებთან ან ძაღლებთან ან ასეთი კატეგორიაში ცხოველებთან მუშაობა. აი რა, თუ აქვთ ამისი სურვილი, ხომ არ ხდებით ამ მიმართულებით რაიმე წინააღმდეგობას? გასაგებია რომ მათ რაც ავარიად იმას აკეთებენ, მაგრამ ალბათ ისიც რა, სასაკლაოზე უნდა იყოს ვეტერინარი უმაღლესი განათლებით. მაგრამ ოპიზარში ეს როგორ გასაგებია, რომ მათი мотиваცია როგორია ამას ეკეთებინ? სასაკლაოზე ეხლა როგორ გითხრათ, ნუ შეიძლება ყველა ადამიანს არ ქონდეს სურვილი მუშაობის, იმიტომ რომ იქ იკვლება ცხოველი, ნუ რატომაც ხო სპეციფიკურია ძალიან. შეიძლება შეუძლია, ანუ მაგრამ ალბათ არ უნდა აირჩიო მაშინ ეს პროფესია. არა, რატოა, ვეტერინარია იმდენად მრავალი მიმართულება აქვს ვეტერინარიას, რომ როგორ გითხრათ, აი შეიძლება სასაკლაოზე იმუშაოს, შეიძლება ჩვენთან სამართველოში, შეიძლება ვაქცინაციაზე იმუშაოს, შეიძლება ლაბორატორიაში იმუშაოს, აფთიაქში, სამკურნალოში. ძალიან, აი ძალიან დიდი არჩევანია. უბრალოდ სპეციალურ ხანს. კი. კი, მარტო სასაკლაო არ ნიშნ ვეტერინარია, ეს არ არის მარტო სასაკლაო. დიახ, როგორ ფიქრობთ, ზურა, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ვეტერინარები იყვნენ დაფასებულები? ამ სიტყვას შემთხვევით არ ვიყენებ, მოკლედ ერთ-ერთი ვეტერინარი 64 წლის, რომელიც ვახსენე გადაცემის მიმდინარეობისას, ანზორ ჩიტაშვილი ამბობს, რომ ძალიან დიდ შრომას მოიცავს მისი ყოველი სამუშაო დღე და მისი პროფესია არის დაუფასებელი. რა უნდა გაკეთდეს ეს იმისთვის, რომ თუნდაც ახალგაზრდებს გაუჩნდეთ мотиваცია, რომ მათ ეს მიმართულება აირჩიონ? ან ის ვისაც აქვს ვეტერინარის დიპლომი, დაუშვათ წეღან ახსენეთ, რომ ამ მიმართულებას შეშვებულები არიან და დასაქმნენ ამ მიმართულებით. აი, თავი კიდევ ერთჯერ ვიძახი რა,
სპეციალობა დაფასებული ნიშნავს, როცა მათი შემოსავალი ღირსეულ ცხოვრების საშუალებას აძლევს, ხო? ან ძალიან გიყვარს ეს. ხო, ან ძალიან და გიყვარდეს ფანატი იყო, მაგრამ როგორც გიყვარდეს თუ შემოსავალი არ აქვს, საბოლოოში როდესღაც ბეზდება ნებისმიერს, ხო, ანუ ეგრე დაუფასებელია ქვეყანაში პედაგოგები, ეგრე დაუფასებელია პატრული დაუშვათ, ეგრე ჯარისკაცი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის საბოლოოში შემოსავალს დამოკიდებული. ეხლა რაც შეეხება ვეტერინარიის თემას, ხო? საბოლოო ჯამში უნდა მოხდეს კერძო ვეტერინარიის განვითარება. ის საქმე, რასაც აკეთებს სახელმწიფო, უნდა მოხდეს მის დელეგირება კერძო ვეტერინარიაზე. კონკრეტულად ისინი რა ფორმით წარმოგიდგენიათ თქვენ ეს? აი როგორც ყველა ქვეყანაშია ნორმალურად, რა არის ფერმერი პირდაპირ ან ფერმერები ან ფერმერთა კავშირები, კოოპერატივები პირდაპირ ამყარებენ ვეტერინართან. ვეტერინარი არის ინდივიდუალური ჩვეულებრივად, არის პასუხისგებელი, შეუძლია, არ ვიცი, სახელმწიფო შეუძლია კონკრეტულ ტერიტორიაზე გამოაცხადოს ტენდერი 10 სოფელზე, 20 სოფელზე და იქ ნებისმიერ ცხოველის ჯანმრთელობაზე იქნება ეს პასუხისგებელი. დიახ, იცით, სახელმწიფო თუნდაც ვაცერანერად იქნება მოთხოვნა ამ სოფელში. ჩვეულებრივად, არა, გეტყვით ახლა ძალიან საქმე რამერად იქნება, გასაგებია რომ პირუტყვის ოდენობა საკმაოდ დიდია და სოფლების რაოდენობაც არ არის ცოტა, მაგრამ რეალურად რამდენად მოდით ესე ვთქვათ, აი ძალიან მარტივად სახელმწიფო შეიძლება საცხებს. დიახ. რეალურად ის აცრები და სახელმწიფო თანაც კი უფასო ქვია ინგლისის, მაგრამ უფასო არის ადამიანისთვის, თუნდაც ინგლისის. ის მისი გადახდილი გადასახადებიდან შედის, ხო, სახელმწიფო შესრული. ის იყოს წამალს, ხშირ შემთხვევაში ეს ბიუროკრატია შეიძლება არც აიაფებს სახელმწიფო. როგორ წარმოგიდგენიათ ამის შემდეგ, ანუ დაუშვათ სახელმწიფო შეეშვეს აცრებს შემდეგ? კი ბატონო. არ ტერიტორია, რომელზეც ერთის მხრივ ცხოველის მეპატრონე ვალდებულია რომ მის ცხოველი იყოს ჯანმრთელი, იმიტომ რომ ელემენტარულად არ გააყიდინებ ძეს, არ გააყიდინებ ხორცს და ასე შემდეგ. დიახ, კონტროლი გამკაცრდება ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, უბრალოდ ის ადგილი სადაც იგი ბაზარი, მაღაზია და ასე შემდეგ, სადაც იგი პროდუქცია, ადრე თუ მივარ ევროკავშირში გოვარდებ სხვაას. და არის ვეტექიმი, რომელიც მზად არის რაღაც ანაზღაურების და მიხედვით გააწიოს სამსახური, ხო? და დაყარდება მათ შორის ელემენტარულად ხელშეკრულების საფუძველზე კონტრაქტი. ესე ხდება ნებისმიერ ქვეყანაში. თუ აი რაღაც ისეთ სპეციფიური დაავადება არ იფეთქებს, არა რაღაც სახელმწიფო ზოგადად არ ენება რა. დიახ. სახელმწიფო არ გვერდა მაყურებელი, რომელიც არის რეგულატორის როლში. დიახ, ანუ მოკლედ ზურა ფიქრობს, რომ კერძო სექტორმა უნდა აიღოს ამ მიმართულებით გარკვეული ვალდებულება, მაგრამ საინტერესოა თქვენ ამ დარგის პოპულარიზაცია როგორ წარმოგიდგენიათ, ქალბატონელი, ანუ როგორ შეიძლება დავაინტერესოთ ადამიანები ამ პროფესიით, რომლებიც გვჭირდება რეალურად ქვეყანაშიც, რეგიონშიც? აი მაგალითად ჩვენთან ისევ დავბრუნდეთ კოლეჯს, ჩვენთან არიან პრაქტიკაზე, ანუ სტუდენტები მე საქმდებიან ჩვენ სამართველოში. აგრეთვე არის ასეთი, აი მთელ მსოფლიოში აღინიშნება სოფთან ბრძოლის დღე, როგორც იცით, ხო? და ვეტერინარის დღე, რომელიც ანუ აღინიშნება აპრილის ბოლო შაბათს ყოველ წელს. აი არის და ვინც ცხოვრობს სოფელში, ეხლა ზურას უთქვამს, რომ მაგალითად სახელმწიფო არ უნდა იზრუნოს ცხოველთა ჯანმრთელობას. როგორ წარმოგიდგენიათ ამ შემთხვევაში რა შეიძლება მოხდეს? ჩვენ არა ვართ მზად ამისთვის. არის უამრავი დაავადება, რომელიც არის პრეროგატივა კერძო ვეტერინარის და ხშირ შემთხვევაში არის ცხოველთა დაცემა ზუსტად ამ დაავადებით, როგორც პასტერელოზი, ემფიზემური კარბუნკული და ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვირეკავენ და გვეუბნებიან რა დაავადება და როგორ მოვიქცეთ და ამაზე ჩვენც გვაქანოსა თანადო წუდებით ასეთ გამოძახებებს რეალურად, ქალბატონებია, რეაგირებას რამდენად ახერხებთ, ეს არის საინტერესო თქვენი მწირი რესურსიდან გამომდინარე. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ მივდივართ ადგილზე, ჯერთი დიაგნოზი კლინიკური სხვა, მე ჩვენ ამას ვადასტურებთ ლაბორატორიულად, ვიღებთ პათმასალას, ვაძლევთ რეკომენდაციას. თუ კი ეს არის მაგალითად ღონისძიება ჩასატარებელი კერძო ვეტერინარის მიერ, ვეუბნებით მოსახლეობას, რომ მიიწვიეთ. დიახ, როდესაც ამასალას ვამზადებდით, დავინტერესდით, მოკლედ ვესაუბრეთ როგორც კოლეჯ ოფის არის წარმომადგენელს, ასევე უნივერსიტეტის რექტორს ქალბატონს მაკას ბერიძეს და მან გვითხრა, რომ ისინი აპირებენ, რომ მიმართულებით გახსნან სპეციალობა, ფაკულტეტი და ფიქრობენ, რომ პირველი ეტაპისთვის ეს იყოს ახალქალაქის ფილიალში. ზურა, როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად ეყოლება ამ სპეციალობას მოკლედ მსურველები, რამდენად იქნებიან ახალგაზრდები, რომ ჩააბარონ? აქ როგორ წარმოგიდგენიათ? კი, ჯერ ის არის, რომ ბაზა ექნება საერთოდ. თვითონ. ანუ გულისხმობთ ლაბორატორია სამუშაო პირობებს. ნუ, სწავლობენ ადამიანები, მოწვეული სპეციალისტები ინიქნებიან, რასასწავლიან. მეორც ერთი ზოგადად პრობლემა გლობალური ქვეყანაში რა. თბილისშიც კი ვერ აბარებენ ხალხი ამას. თუ აბარებენ, საფრთხეები იქვე რა.
თბილისის მიდამოებში. და ამაზე იყო კვლევაში საუბარი, რომ იქო კლინიკებში უჩვენებდნენ. კლინიკებში ან სახელმწიფო სტრუქტურებში სუფთად ლამაზად ხალათში გამოწყობილი ან დასაცმელში ისე რომ არ გაისვა რომ და ასე შემდეგ. არა ვეტერინარია ეგეთი სპეციალობა, სადაც გამურიცხავ ცხოველთან კონტაქტს, ხო? და ეს ცოტა ისეთი ისე ვიძახი თუ შემოსავალი არ ქონდა ადამიანს რა რას რა რის ხარჯზე და როგორ შეიძლება გაიზარდოს შემოსავალი ხარჯზე სწორი იმ მომსახურების ხარჯზე რასაც ის გაწევს მხოლოდ მაგას თუ დანარჩენ ეხა იგივე ამათად ვეტერინარები რა ხეფას იღებენ ხუთასი ლარი აქვს ბატონ ანზორს როგორც თვითონ გითხრა ხუთასი ლარი და აქედან თვითონ მეთქვა რომ დაახლოებით 100 ლარი სჭირდება მხოლოდ საწვავისთვის რომ საწვავის შეგა საწვავის მისცენ მაგრამ თავი უბრალოდ წარმოდგენაც ძნელია ხა დილდიც რომელიც აძვდადგენ თვითონ გითხეს რომ 5 საათზე დგებია იმისთვის რომ ვიდრე პირუტყს გაერეკავენ ნახირში მანამდე მოაწყო და ეს არის ზამთარ ზაფხულ წვიმაში თოვლში ხდები დიახ და რამდენი რენერტო გაკეთეს პოპულარულად. აი რა რა იმით ხა დროშებით, ფლაიერებით, კარ პასტა საჩუქებ, ვეტერინარის დღეს აღნიშნავ და წავალ. ანუ ანაზღაურება უნდა. რა თქმა უნდა, შემოსავალი გვაქვს. მოტივაცია აუმაყოს. ერთად სხვა რა, სხვანაირი არაფერი. ხა ისო კარ გამარჯვებას ეთქვი კუცაში, ეგ არაფერს ნიშნავს. ში შემთხვევაში ჩვენთან ვეტერინარის მომსახურება შეიძლება შეიყვანო და ორჯი ხარაგი დაალევინო და ზურა, თქვენ გაქვთ არასამთავრობო ორგანიზაცია, როგორც წარმოგიდგენიათ, რომ ამ მიმართულებით შეიძლება რომ რაღაც მუშაობა დაიწყოთ, დაუშვათ, კერძო ვეტერინარები ყავდეთ და ეს ამ მიმართულებით რამდენად შეიძლება რომ თქვენი საქმიანობა განვითარდეს, როგორ ფიქრობთ? ჩვენი მიმართულები? იცით როგორა? საკმაოდ რაღაც რაღაც კერძო სექტორზე ვაკეთებთ აქცენტს სამშობლოში თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? ну самцохаро ჩვენ ახლა არ ვართ მაგდონეზე რო აი რაღაც კონკრეტული მომსახურება ავიღოთ თავზე და თავიდან მოლოდნე მივყვეთ თუმცა შესაძლებელია ну კონკრეტულ ფერმერებთან ამაზე მუშაობა მაგრამ самцохаро ჩვენთან იცით როგორია თვითონ აი ვისაც ფერმა ხო ის ცდილობს თავის პრობლემების გადაჭრას ეს ვიღაც ვეტერინარს რაღაც ისე შინაურული ურთიერთობები მივაცრის და ასე შემდეგ ჯერ ბიზნესად то фермерებიც არ არის ჩამოყალიბებული. წურილია ეს ფერმები ჩვენ. დიახ, და ამიტომ შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან წურილი ფერმერები მეურნეობები და არა სუფიაი იმაში შეფია, იგივე საფრაგეთის შემთხვევაში რა. მაქს კონია შეხება და მინახავს რომ სადღაც კოოპერატივია შექმნილი. კოოპერატივში გამოიქენებს პირობითად 80 ფერმერი, რომლებსაც კონტრაქტი საფუძველზე ყავთ აყვანილი ერთი ვეტეკი. აი წარმოიდგინე 80 ფერმერი ну сашвал 30-40 სული პირუტყვი ხო და თვითონ სულზე უხდიდნენ 10 ლარს მოჭრით. ხვდებით, თელ ის ვეტერინარი უზრუნველყოფილი იყო თელი ცხოვრები, თელი წლის შემოსავლით, პასუხისგებელი იყო ამათი საქონლის ჯანმრთელობაზე და პლუს კიდე ყოველ გამოძახებას რაღაც დამატებით ახასულ. თვითონ ფერმერები, ასე ვთქვათ, ამ საქმისგან ცხოველთა ჯანმრთელობის საქმეს გვერდზე იდგნენ და თავისუფლები იყვნენ. ხვდებით, არ იმაშებოდნენ. ჩვენთან ეს ცოტა ძნელია, იმიტომ რომ დიდი შემოსავალია, ცდილობა ყველაფერი თვითონ გააკეთო. გასაგებია. უნდა წავიდეთ დასასრულისკენ, ქალბატონელია. როგორ ფიქრობთ თქვენ კვლევა, რომელიც გამოქვეყნდა და რომელმაც პრინციპში კიდევ ერთხელ გითხრა ის, რაც ვიცოდით, ხომ? ის რომ ამ მიმართულებით არის სპეციალისტების დეფიციტი, შეიძლება ითქვას, ამაზე ჩვენც ბევრი გადაცემაც მოგემზადებია, ბევრჯერ გვისაუბრია და თქვენ მითუმეტეს სპეციალისტებმა ჩვენზე უკეთ იცით ამის შესახებ. თქვენ როგორ გგონიათ ამ კვლევის შემდეგ, ხომ არ შეიძლება რომ რაიმე კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგეს? ამ პრობლემის სამომავლოდ აღმოსაფხრელად, ანუ როგორ წარმოგიდგენიათ ამის შემდეგ, ან სახელმწიფომ რა ნაბიჯები შეიძლება გადადგას, თუნდაც იმისთვის, რომ ამ მიმართულებით კერძო სექტორი გააქტიუროს და დააინტერესოს, როგორ ფიქრობთ თქვენ? ანუ ეს კვლევა, ანუ გამოვიდა, რომ ეს ფაქტია, ხო? რომელიც არსებობს ახლა. მაგრამ მე რატომღაც ფიქრობ, რომ გაძლიერდება ფერმერი და ეს ავტომატურად გულისხმობს ვეტერინარიის სფეროს გაძლიერებას. რა თქმა უნდა, მე მასე ვფიქრობ. საბაზრო ეკონომიკის განვითარებასთან. რა თქმა უნდა. თქვენ როგორ ფიქრობთ? სწორად უნდა შევაჯამოთ და დავასრულოთ. თქვენ როგორ ფიქრობთ? თუ არ მოხდა და ნუ კიდევ ის ვიძახი რა, სახელმწიფო უნდა რაღაცები თავიდან ასე ვთქვათ. განარიდოს და ნელ-ნელა გადასცეს კერძო ვეტერინარებს. მოკლედ ყველაფერი არის ფერმერის გაძლიერებაზე. მე ისეთ იმედი მაქვს, რომ ეს ბავშვები, რომელიც დაამთავრეს კოლეჯი, გააგრძელებენ სწავლას. ბაკალავრიატში, რომელიც შეიძლება რომ რამდენი მაქსიმუმ 2 წელიწადში განაცხადა ქალბატონ მამაკამ ჩვენთან საუბარში, რომ დაახლოებით 2 წელიწადში აუცილებლად ეს სპეციალობა იქნებაო და შესაძლოა ისინი უფრო კვალიფიციურები გახდნენ და ვეტერინარი ექიმის სტატუსი მიიღონ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები.
ფერმერები, როგორც მოვისმინეთ, მთავარი იმედს ქვეყანაში ეკონომიკის განვითარებაზე და ფერმერების გაძლიერებაზე ამყარებენ ჩვენი სტუმრები და ფიქრობენ, რომ თუ ფერმერი იქნება ძლიერი, კვალიფიციურ ვეტერინარებზეც იქნება მოთხოვნა, შესაბამისად ისინი იქნებიან მაღალანაზღაურებადი და ეს პროფესიაც უფრო პოპულარული გახდება. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე გემშვიდობებით, ნახვამდის.